გამარჯობა, საქართველოს გიზაუჭარმელი ამერიკის შეერთებული შტატებიდან კიდევ ერთხელ. დღეს ერთი პატარა, ძალიან პატარა რაღაც მინდა გითხრათ ამერიკელების შესახებ. საერთოდ ნუ ადამიანებთან ურთიერთობაში როცა იმყოფებით, როცა ამ სამუშაოს მხრივ გიხდებათ, ან ნუ კერძო ცხოვრებაში გიხდებათ ადამიანებთან ურთიერთობა, არის ძალიან დიდი განსხვავება თქვა საქართველოსი ურთიერთობებისგან და როგორ მიდის ეს ურთიერთობები ამერიკაში. როგორც წესი დაიმახსოვრეთ, ალბათ ეს უფრო ანგლოსაქსონური კულტურის რაღაც ნიშანთვისებაა, რაც ამერიკაში ძალიან ესე მყარად არის დამკვიდრებული. როგორც წესი ამერიკელებს არ უყვართ არც ხოსთქმა, არც არასთქმა. ეხლა საქართველოში ხომ შეიძლება ადამიანს რაღაცა კითხოთ და ადამიანი გეტყვით, რომ დია, ხო, ან არა, ან მომწონს, არ მომწონს და ასე შემდეგ. ამერიკაში როგორც წესი ესე პირდაპირ პასუხს არ იძლევიან და ეს ნუ თავაზიანობის ფორმაცაა, რა თქმა უნდა, და ნუ ალბათ ეს აქაური კულტურაცაა. ნუ აი ესეთი მაგალითი ჩემი პროფესიიდან, როცა ადამიანებს ვთქვათ, მე ვაჩვენებ სახლებს და რაღაც გარკვეულ მომენტში, რა თქმა უნდა, დაკითხოთ, მოგწონთ ეს სახლი, ან რას ფიქრობთ ამ სახლის შესახებ, ფიქრობთ ამ სახლის შეძენაზე და ასე შემდეგ. თუ თქვენ ადამიანს ესეთ შეკითხვას დაუსვავთ, აუცილებლად გარანტირებულად გეუბნებით, რომ ვერ მიიღებთ დადებით ან უარყოფით პასუხს. ანუ ესე იგი, ისეთი კითხვები უნდა დაუსვათ ხალხს, რომ იმათ პასუხში მისცეთ საშუალება ისეთი პასუხი გაქცენ, რომ ამ პასუხიდან თქვენ გამოიტანოთ რაღაც დასკვნა. აი მაგალითად, შეიძლება ადამიანს უანახო სახლი და ამ ადამიანმა თქვას, იცით, როგორ მოგვეწონათ ეს სახლი? იცით, წინვალე სახლია, ძალიან მოგვეწონა როგორ არის გაკეთებული იატაკი, კედლები, ფერები, ავეჯი, ყველაფერი ბწკინვალეთ არის გაკეთებული. მაგრამ იცით, მე მგონი ცოტათი უფრო პატარაა, ვიდრე ჩვენ გვჭირდება. ან შეიძლება გითხრათ, მე მგონი ცოტათი უფრო დიდია, ჩვენ ესეთი დიდი სახლი ალბათ არ გამოგვადგება. მაგრამ როგორც წესი, არ მოგწოს ან რაღაცას არ ეტყვენ. ანუ იტყვიან ძალიან ბევრ პოზიტივს და ეგ იქნება ერთი ნეგატივი, რომელიც პრინციპში ამ პასუხს ნიშნავს, ხო? ნუ რატომ გეუბნებით ახლა ამას? თუ მოგიხდებათ ურთიერთობა ამერიკელებთან ან ხალხთან, ვინც დასავლეთიდან არის, ესე იგი დასავლეთ ევროპული კულტურებიდან და ერებიდან, აუცილებლად გაითვალისწინეთ ეს, რომ შეეცადეთ არ დაუსვათ შეკითხვები პირდაპირ და შეეცადეთ ესეთი კონფრონტირებული შეკითხვა არ დაუსვათ, სადაც ადამიანი არასდახოს ნაცვლად ვერაფერს ვერ გიპასუხებთ. შეეცადეთ უფრო თავაზიანი ფორმით ელაპარაკოთ, თუ რაღაცა გაინტერესებთ და რაღაცის პასუხი გინდათ, შეეცადეთ ისეთი შეკითხვები დაუსვათ, რომ ადამიანს მათზე ხოს ან არას გაცემის საშუალება არ ქონდეს. ანუ შეეცადეთ პასუხი მიიღოთ და თქვენ უკვე უნდა თქვენ თვითონ გამოიტანოთ ამ პასუხიდან დასკვნა. ძნელია, ხო? კი, საქართველოს ჩვენ მიჩვეულები ვართ, მოგწონს, არ მომწონს. საქართველოს ძალიან ესეთი ძლიერი ენა გვაქვს, გვიყვარს პირდაპირ თქმა ყველაფრის. ნუ ეს ალბათ ჩვენ ურთიერთობებში ეს არის ისტორიულად. მაგრამ აქ ნუ ყველაფერი ცოტა სხვანაირადაა. ნუ იცით, პირველი საბეჭდილება, რაც მე დამრჩა, როდესაც შეხება მომიწია ამერიკელებსთან, ჯერ კიდე როდესაც ბავშვი ვიყავი, რომ ძალიან თავაზიანები არიან, ყოველთვის იღიმიან, არასდროს არ დავიწყდებათ ბოდიში, მადლობთ და ასე შემდეგ. მაგრამ ეს სულაც არნიშნავს იმას, რომ ძალიან ღიები არიან და პირდაპირ გულს გადაგიშლიან. ნუ არც არის საჭირო, რომ ველოდოთ იმას, რომ გული გადაგიშალონ, მაგრამ ეს არის აქ ჩვეულებრივი ურთიერთობის ფორმა და ბიზნესის ფორმა. სამეზობლოში მაგალითად, როცა ვსეირნობ, სულ არ ვიცნობ ბევრ ადამიანს, მაგრამ ყველა რაღაც პატარა small talks, ანუ პატარა რაღაც საუბარ შეგვიძლია გაგიბანო, რა кайა მენდია, რა მშვენია, რა მშვენიერ დღე დადგა, ბალახი რა კარგად იზრდება, აუ როგორ ახარ და ასე შემდეგ. მაგრამ აი ამის სიკით პრინციპში დიდი არაფერიც არ ხდება, ხო? როგორც კი ძალიან ესეთი პირადულ შეკითხვას დაუსვავთ, შეიძლება პანიკაში ჩავარდეს და უბრალოდ თავი აარიდოს პასუხის გაცემას. ამიტომ დაიცავეთ ეს დელიკატური ფორმა და ურთიერთობაში აუცილებლად გაითვალისწინეთ, თუ გინდათ, რომ თუ ხართ დამოკიდებული ამ ხალხზე ან რაღაცნაირად გჭირდებათ, რომ ან გადაწყვეტილება მიიღოთ, ცოტა ირიბი შეკითხვებით შეეცადოთ მიიღოთ ეს პასუხები და პირდაპირ შეკითხვები არ დაუსვათ. ნუ ეს არის ჩემი ესეთი პატარა რჩევა. გაგიადვილებთ უბრალოდ ურთიერთობას. პასუხები აქ უბრალოდ უნდა ამოიკითხოთ ხალხში და როგორც წესი პირდაპირ პასუხს იშვიათად მიიღებთ. Ну, если ერთი ესეთი მაგალითი არის, საერთოდ მეტყველების მაგალითი, რატომ არის დღევანდელ არჩევნებში, ანუ წინას არჩევნო კამპანიაში დონალდ ტრამპი ესეთი წარმატებული? იმიტომ რომ ეს ძალიან უცხო ამერიკელებისთვის, როდესაც ადამიანი უბრალოდ გამოდის და ამბობს იმას, რასაც ფიქრობს. ხვდებით?
ესე იგი, როდესაც ადამიანი გამოდის და ამბობს იმას, რასაც ფიქრობს. ან როდესაც ადამიანი გამოდის იმას და ამბობს იმას და გამოდის და ამბობს იმას, რასაც შეიძლება ბევრი ფიქრობს, მაგრამ ვერ ამბობს. აი დონალდ ტრამპი აი ამ ტაქტიკას იყენებს ძალიან კარგად. ზუსტად იმას ამბობს, რასაც ბევრი ამერიკელი ფიქრობს და ვერ ამბობს. განსხვავება იმაშია, რომ დონალდ ტრამპს აქვს ეს ფუფუნება, რომ შეუძლია მის თქმა და შეუძლია თამამად არავისი ყოველგვარი შიშის გარეშე თქვას და არავითარ პოლიტიკურ ძალას დამოკიდებული არ არის, რომ ვიღაცას ანგარიში გაუწიოს. აი ამის გამო არის პირველ რიგში, რატომ მოსწონთ ამერიკელებს დონალდ ტრამპი, თორემ დანარჩენი პრინციპში არავითარი ისეთი სასწაული არ უთქვავს. სხვა კანდიდატებისგან განსხვავებით, იცით, ყველამ კარგად იცის დაპირება ამაზე მაღალფარდოვანი სიტყვების ტორცნა აქეთ-იქით, მაგრამ სინამდვილეში დაიღალა ამერიკაც ეს ჩვეულებრივი კარიერისტ პოლიტიკოსებისგან. ხვდებით? აი ესე, იმედია რაღაცაში დაგეხმარებათ ეს პატარა რჩევაც. დროებით.